გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ვიწყებთ ჩვენი გადაცემათა თიკლის დღევანდელი გადაცემის მეორე ნახევარს. Და ვინც ეხლა შემოგვიერთდა, მას ვაცნობებ, რომ ჩვენი გადაცემის თუმარი გახლავთ ბატონი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ბატონი დავით თარხანმოურავი, ხოლო წამყვანები ამ გადაცემისა გახლავთ ბატონი ვაჟა კვარაცხელია და თქვენი მონომორჩილი გიარი შიძე. ტელეფონის ნომერი, რომლითაც შეგიძლიათ დავიკავშირდეთ, გახლავთ 2388-05 სკაიპის ჩვენი მისამართი გახლავთ ობიექტივი ლათინური ასოებით. Და თქვენ შეგვიძლიათ დავირეკოთ, დაგისვათ შეკითხვები, გამოთქვათ თქვენი აზრი, რისთვისაც ამ მონაწილეობისთვის მოგიწოდებთ. საუბრობდით, ხო, ზარია, ბარემ დავუთმოთ, გისმენთ, გამარჯობათ, ეთერში ვზადდებით. გამარჯობა, გამარჯობა. ბატონო ვალერი, კვარაცხელიას მივმართავ. დიდი პატივისცემით თქვენ ყველას, რა თქმა უნდა, მოგემ. ბატონო ვალერი, თქვენ განსაკუთრებით მე პირადად ვთქვი, პრაგმატულად მოაზროვნე პოლიტიკოს და მაქვს დიდი სურვილი, რომ თქვენ მოაგვაროთ ქართული სახელმწიფოს ის მოუგვარებელი საკითხები, რომელზეც ძველი პოლიტიკოსი ვერ საუბრობს. თქვენთან ერთად, თქვენთან ერთად დავისვათ ყველას. ნატო, ევროპა და ასე შემდეგ. სიკეთე ჯერჯერობით არ ჩანს არცერთი მხრიდან, ჩვენთვის სიკეთე არ ყოფილა. დღემდე ასეა ყოველ შემთხვევაში, რაც შეეხება სახელმწიფო არმენიას. ის მას კურსი აქვს არჩეული და არის რუსეთთან ძალიან ისეთ ლოიალურ დამოკიდებულებაში და არც არ არის კოლონია რუსეთის, ამ შემთხვევაში ამჟამად სომხეთი. საქართველოს გზა არის არა ნატო და ევროპა, რომელმაც ჩვენ ვერაფერი სიკეთე დღემდე ვერ მოგვიტანა, არამედ ქართული სახელმწიფო და რუსეთთან ურთიერთობის მოგვარება. 2008 წლის აგვისტომდე პუტინიც კი ამბობდა მუდმივად, რომ ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ბოლოს ხომ უნდა მივხვდეთ, ქართველები, ყველა პოლიტიკოსი და ალბათ ყველა მოქალაქე, რომ ჩვენ არ აგვირჩევია ნატოს გზა და ის იყო არასწორი გამოკითხვა. თუ იყო არჩევნები გაყალბებული, ალბათ ისიც იყო გაყალბებული და მერე შეცვალეს. ამიტომ გეკითხებით მე სამივეს, რომ ჩვენი გზა არ არის ნატო, არის აუცილებლად აფხაზეთის დაბრუნების გზა რუსეთთან ურთიერთობაში. და რატომ ვუფხილდებით ამაზე საუბარს, რატომ ვერ მოდიშებით ამერიკას და ევროპას? ამაზე მეც რაც დავკარგავთ, რაც დაკარგა საქართველომ დღემდე, ამიტომ შეცვალეთ კურსი, პოლიტიკოსებო. აიქეთ გზა რუსეთისკენ ნამდვილად, არა კოლონიური, რასაც ხშირად ამბობენ, რომ კოლონია ვიქნები და არასოდეს აღარ ვიქნებით კოლონია. ჩემო ბატონებო, და მიპასუხეთ, გზა ევროპისკენ და ამერიკისკენ არის მომტანი კისიკეთი? მადლობთ. დიდი მადლობა. რა შემიძლია ვუპასუხო პირადად მე? ჯერ ერთი მადლობა მინდა უთხრა იმ დამოკიდებულებისათვის, რომელიც ჩანდა. მეორე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, თუნდაც აი ამ გადაცემებით, მე მგონი სწორედ ამ მიზანს ემსახურება. და სწორად იყო აქ ნათქვამი, რომ რა თქმა უნდა რუსეთთან ურთიერთობები უნდა მოსასრულდეს. კარგი იმპულსი მოუწა ძალიან, მე მგონი, იმიტომ რომ ამ რამდენიმე დღის წინ რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთა ძალიან საინტერესო განცხადება საქართველოსთან მიმართებაში. მე მგონი ესეც ჩვენი განხილვის საგანი უნდა იყოს, იმიტომ რომ მე გარდა იმისა, რომ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია და მითქმა-მოთქმა და აჟიოტაჟი ამ განცხადებამ გამოიწვია რაღაც არაადეკვატური რეაქციები. ისე იგი, რაც არ უნდა მოდიოდეს იქიდან, რა იმპულსიც არ უნდა წამოვიდეს, არის უკვე ასეთი ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც ანგაჟირებულია, რომელიც აყოლილია, ვთქვათ, ნაცმოძრაობის პროპაგანდას და ფიქრობს, რომ იქიდან რაც არ უნდა მოდიოდეს, ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ ზიანის მომტანი საქართველოსათვის და დამანგრეველი საქართველოსათვის. ამ დროს მე პირადად ვნახე, რომ პუტინის ის განცხადება, რომელიც გაკეთდა ეხლა რამდენიმე დღის წინ, შეიცავს ისეთ პოსტულატებს, რომელიც საქართველოს შეიძლება გამოიყენოს. ყოველ შემთხვევაში იქ მესიჯი ეხლა მოდაშია, ასეთი გამონათქვამი იყო, ესეთი მესიჯი, რომ კი მართალია რუსეთი ვერ წაიღებს უკან თავის გადაწყვეტილებას აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის აღიარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ქართველებმა, აფხაზებმა და ოსებმა უნდა მოახერხონ ერთმანეთთან დალაპარაკება და თავიანთი მომავლის გადაწყვეტა. აი ასეთი მესიჯი იყო. მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან
წინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენ სასიკეთო. თუ რა თქმა უნდა, ჩვენ შევძლებთ რომ გამოვიყენოთ ეს პოზიცია. მე იმასაც მოგახსენებთ, რომ პუტინი ამას არ იტყოდა გასული წლის 1 ოქტომბრამდე. პუტინი ამას არ იტყოდა ნაციონალური ხელისუფლების პირობებში, მაგრამ ახალი ხელისუფლების მოსვლა, ბიზინა ივანიშვილის გარკვეული ნაბიჯები და გარკვეული განცხადებები, რომელიც მან გააკეთა რუსეთთან დაკავშირებით, ეს აღმოჩნდა ის ბიძგი და ის იმპულსი რუსეთის პრეზიდენტისათვის, რომ აი ესეთი აშკარა მინიშნება გაეკეთებინა. რუსეთის პრეზიდენტმა ბრძანა კიდეც, ბატონო ლერი, თქვენ კარგად გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენ ხედავთ იმას, რომ საქართველოს მთავრობა დღევანდელი რა ნაბიჯებს თქვენს, რა პოზიციას იკავებს, ამას კარგად ვაგვიდებით, რომ მაგის გარდა საქართველოს დღევანდელი მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენლებმაც გააკეთეს კომენტარი, სადაც იგივე ბრძანეს რაც თქვენ, რომ მაშინ არის ესეთი მომენტები რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაში, რომლის გამოყენება შეიძლება. ზარია, თქვენ რას? მე დავიმახსოვრე ქალბატონის სიტყვები, ამ ზარს მოусმინოთ და უპასუხო გავაკეთოთ. დიახ, ქალბატონო, გამარჯობათ, ეთერში ბრძანდებით. არო? დიახ. მოგესალმებით ყველა. გამარჯობა, გამარჯობა. ბატონო დავით, თქვენთან მექნება რამოდენიმე შეკითხვა და შეიძლება მიპასუხოთ. აი, სულ მინდა რომ შეგეკითხოთ, აი დღეს გამოჩნდა ეს სურვილი ძალიან. ცოტა თქვენს აი გრანდოფიმას გადაუხვევთ და მაინტერესებს თქვენი როგორც განათლებული პრაგმატიკოსი ადამიანის აზრი, თუ ხედავთ მომავალში, ეხლა პრეზიდენტი ხო რა თქონდა ეს არ იქნება, მაგრამ მომავლისთვის რომ საქართველოში აღდგება კონსტიტუციური მონარქია, რომლის მომხრეცანდება ხშირად უსაუბრია პატრიარქს, ქალბატონიას, თქვენს, მეც სამის მომხრეად, კომუნისტები, ეს ეხლანდელი დემოკრატები, ეს საქართველოს თავზე ხო ყველაფერი მოხვეულია თავს, ეს არის მსოფლიო ფერხულში ჩავედით რო იტყვია. ხო და აი ძალიან მაინტერესებს ამის შესახებ თქვენისათვის. ერთი, მეორე, თქვენ ხშირად გულისკენით არა, მაგრამ გამოგეთქვამთ აზრი, რომ არც ერთი ტელევიზიები არ გიწევენ და ამას ჩვენ ხედავთ. მე ჩემ აზრს მოგახსენებ, რატომ არ გიწევენ, რომ მათზე უფრო სწორად ტკვიანი, განათლებული, პრაგმატიკოსი ადამიანი არავის არ ჩნდება, არ ინტერესებს ამის მოსმენა. ეს ხო ადამიანური შური და ბოღმა. სანამ ეს ჩვენთან ქართველებში მომატებულათა გვაქვს ეს ყველაფერი და სანამ ეს ყველაფერი შური, ბოღმა, სიძულვილი არ შეიცვლება სიყმარულით, პატივისცემით, პროფესიონალიზმით და ნიჭიერების აღიარებით, საქართველოს არაფერი არ ეშველება. ეს ჩვენ რა გჭირს, მე ასე ფიქრობ, ღვთისმსაჯულია ჩვენს თავზე, მე მგონი დამეთანხმებით. და ბოლოს, ძალიან მაინტერესებს რომ მიპასუხოთ ისა ოდისთვის აპირებს რომ შევიკრიბოთ აი წევრები თქვენი პარტიისა მოუწმელად ველოდები ამ დღეს. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან გთხოვთ მიპასუხოთ, ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. კი ბატონო, მე შევეცდები ორივე კითხვას გავცე პასუხი. მე მაინც გადავიწყე ეს გადაცემა რითი, მე ვთქვი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ჩვენ დღეს გვჭირდება, ყოველთვის გვჭირდებოდა დღეს განსაკუთრებით, ეს არის სიბრძნე, სიფრთხილე და სიმშვიდე. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ სომხეთზე, მე ახლა ძალიან დიდი პატივისცემით პასუხობ იმ ქალბატონს, რომელმაც დარეკა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ახლა ინფორმაციას მოდით გავაანალიზოთ სომხეთის ვითარება. რამდენად რაც ითქვა ახლა, აი რა ხდება იქ. მე მინდა გითხრა ჯერ ეს ერთი, რომ თვითონ რუსები ძალიან უკმაყოფილო არიან დღეს სომხეთით და რატომ ისინი ამბობენ, რომ პროამერიკული განწყობა სომხეთში დღეს იმდენად დიდია, რომ მან გარკვეულ ზღვარს გადააბიჯა და ეს ზღვარი უკვე რუსეთისთვის ხდება საშიში. იმადება კითხვა, სომხეთი, რომელმაც ვთქვათ, რომელიც ყარაბახს აკონტროლებს ფაქტიურად რუსეთის მეშვეობით, ხო? სომხეთი, რომელმაც თავისი ტერიტორიული, აი ამ ტერიტორიული დავის კუთხით მიაღწია თავისთვის სასურველ შედეგს რუსეთის ხარჯზე.
თითქოს და ხო უნდა იყოს კმაყოფილი. არ დამარცხდა იმ ომში მხოლოდ რუსეთის დახმარების ხარჯზე. არ დამარცხდა მხოლოდ რუსეთის გამო და უცებ რუსები ამბობენ. არა მხოლოდ, მაგრამ ხო რა არისო ესო, რატო არის იქ ესეთი პროამერიკული კითხვა არ გვებადება ეს რატომ ხდება? საქმე რა შეიძლება იცით? დღეს სომხეთი ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით რაღაც დონეზე არის. მე განზრახ არ მინდა ვთქვა რომ ჩვენზე უარეს დღეშია თუ რა. განზრახ არ მომბობ ამას. მაგრამ მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ სომხეთის ეკონომიკა დღეს ძალიან სერიოზულად არის დამოკიდებული ამერიკულ დახმარებებს. ეს შეიძლება ვიღაცამ არ იცოდეს და მინდა გითხრათ, რომ უზარმაზარ დახმარებებს ღებულობს სომხეთი ამერიკისგან, არანაკლებს ვიდრე საქართველო და სწორედ ამ დახმარებების ხარჯზე სომხეთი დღეს თავს ინარჩუნებს და სომეხი ერი და ხალხი ძალიან უკმაყოფილოა ამ დროს იქაური ეკონომიკური მდგომარეობით, რომ ზოგადად ხალხისთვის ცუდია მდგომარეობა, ისევე როგორც ჩვენთან ძალიან ცუდია ზოგადად ხალხისთვის. მაგრამ გეუბნებით, რომ არ იყოს ეს დასავლური დახმარებები, სომხეთში გზაც კი არ გარემონტდებოდა. ეს ერთი. მეორე, სომხეთმა ვერანაირად ვერ გაართვა თავის პრობლემებს თავი თურქეთში, მხოლოდ რუსეთის ხალხი ვერაფერი ვერ გააკეთა. ის რომ სომხები დღეს თავის ეკლესიებში წირავენ სომხურ ეკლესიებში, რომლებიც თურქეთშია დღეს, იმიტომ რომ ცნობილია, რომ ხა თურქეთს მიტაცებული აქვს სომხეთის, ნუ არარატის მეორე მხარე, ხო, მთლიანად. ის რომ დღეს სომხები თავის ეკლესიებში თურქეთის ტერიტორიაზე სომხურ ენაზე წირვას ატარებენ, ეს ამერიკის დახმარებით. ჩვენ ვერ მივახციეთ, სომხებმა მიახციეს, ამერიკამ გაუკეთა ეს. მე მინდა გითხრათ, სიახლე შეიძლება ახლა ნამდვილად არ ეცოდინება ბევრს, რომ აქამდე სომხეთში თურქული საკვები პროდუქტების შეტანა სრულად დაგრძელებული იყო, აი რამდენიმე დღეა რაც გაიხსნა. ესეც არის სწორედ ამერიკულ სომხური ურთიერთობების შედეგი. მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან სერიოზულად გეუბნებით, უბრალოდ ინფორმაციის ნაკლებობა არსებობს ჩვენთან. რუსეთის ხარჯზე ერთადერთი, რასაც სომხეთი ინარჩუნებს დღეს, ეს არის თავის ტერიტორიული სურვილების დაკმაყოფილება. მე განზრახავ ხმარობ სხვა სიტყვებს, არ ვამბობ რომ მართალია სომხეთი თუ მწყვარია ამ ტერიტორიულ საკითხში, რომ ეხა ჩვენ აზერბაიჯანულ ზმებთან არ მინდა რაღაც კონფლიქტი. მე გეუბნები, თუმ სომხეთს აქვს ტერიტორიული ხედვა, ისთვის რომ ყარაბახი მისია, დღეს ეს საკითხები მას დაკმაყოფილებული აქვს რუსეთის ხარჯზე, მაგრამ პირდაპირ გეუბნებით იმ ადამიანებს, ვისაც ეს ინფორმაცია არ აქვს. სომხეთის ეკონომიკა ძალიან სერიოზულად არის დამოკიდებული დღეს დასავლეთზე და კერძოდ ამერიკაზე. სომხეთის ურთიერთკავშირები ევროპასთან, თურქეთთან ძალიან სერიოზულად არის დამოკიდებული ამერიკაზე და გეუბნებით, რომ სომხეთშიც კი პარტია შეიქმნა, რომელიც უკვე ამბობს, რომ ნატო, ამბობს, რომ ამერიკა, რატო და ამ დროს არსებული სარქისიანის პარტია ამბობს, რომ მე ვარ პრორუსული, პროამერიკული, რუსები უკმაყოფილო არიან. რატომ? იმიტომ, რომ სომხეთი ამბობს, რომ ჩვენ დასავლეთის გარეშე ვერ განვითარდებით. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ იგივე პოზიცია ჰქონდა სომხეთის წინა, მე კოჩარიანზე ვარ, წინა ტერპეტროსიანს, რომელიც ცალსახად ამბობდა, უბრალოდ ტერპეტროსიანი უკვე ხედავდა ვითარებას და ის ამბობდა, რომ ეს გზა ჩვენ საბოლოო ჯამში გაგვაკოტრებს, თუ ამერიკასთან არ დავალაგებთ ურთიერთობას და სწორედ ამის საფუძველზე მას შეექმნა წინააღმდეგობა დაშნაკთა მოძრაობასთან. დაშნაკები ესის ხალხია, რომელიც სწორედ დიდი სომხეთის აღდგენაზე საუბრობენ. ახლა აღარ მინდა იმ დეტალებზე ვილაპარაკო, ერთი თხმით გადაწყდა საერთოდ საკითხი ყარაბაღზე წასულიყო სამხედრო მიმართულება თუ ჯავახეთზე, რომ იცოდეთ, მაგრამ მე გეუბნებით კიდევ ერთხელ, რომ ტერპეტროსიანი სწორედ ამას შეეწირა, მაშინ ის იძახდა, რომ ამერიკული მიმართულებაა მნიშვნელოვანი, მოვიდა დაშნაკთა მოძრაობა, რომელიც იძახდა, რომ არა ამერიკული და რეალურად სწორედ დაშნაკმა მოძრაობამ ააწყო ეს ამერიკული ურთიერთობა და ეხლა მე თავს ვიკავებ, რომ გითხრათ, რომ პარტია, რომელიც არის პროამერიკული დღეს სომხეთში, სინამდვილეში ვერ შეიქმნებოდა სარქისიანის ხელისუფლების თანხმობის გარეშე. ამას ჩვენ უნდა მივხვდეთ ჩვენი გონებით, იმიტომ რომ სომხეთში პოლიტიკური სტრუქტურა ისეთია, რომ თუ იქ პროამერიკული პარტია შეიქმნა, ის აუცილებლად შეიქმნა მართველი პარტიის თანხმობით და სწორედ ეს იციან რუსებმა და იმიტომაც არიან. და იმიტომ არიან გაღიზიანებული სარქისიანის ხელისუფლებაზე. ამ დროს სარქისიანი ამას იმიტომ აკეთებს, რომ სხვანაირად ვერ ხედავს სომხეთის განვითარებას. ჩვენ უნდა გავიგოთ, რომ ასეთი კატეგორიული არასწორი ანალიზი არ ვარგა პოლიტიკაში, მას
მცდარ შედეგებამდე მივყავართ. ის რაც ჩვენ რუსეთთან დავკარგეთ, ის სომხეთს აწყობილი აქვს. მაგრამ ის რაც ჩვენ ავაწყეთ ამერიკასთან, სომხეთს არა მარტო ჯერ არ აქვს, ის ახლა იწყებს იმის შენებლობას. და ის აზრი რომ ჩვენ ყველაფერი აქეთ გადავაგდოთ და რუსეთს მიუბრუნდეთ, მარტო არ არის ბრძნული აზრი. ჩვენ რაც აქ ავაწყეთ, ეს უნდა შევინარჩუნოთ ყველანაირად. გეუბნებით რომ ზუსტად იგივე შენებლობას იწყებს დღეს სომხები. ხათაშორის ეს მიღწეული შეიძლება სწორედ იმაში გამოგვადგენს რუსეთთან ურთიერთობაში გამოგვადგენს ძალიან. მაგრამ რაც ამაზე დაფიქრება ღირს. დამკარგეთ რუსეთთან და რაც სომხეთმა აწყო. ჩვენ ახლა ეს უნდა ავაწყოთ რუსეთთან. ბატონო დავით მობილური აქვს. სიბზნე ეს არის, სიბზნე არ არის. არც ის იყო სიბზნე რომ არა რუსეთი გვინდა მხოლოდ ამერიკა. არც ეს არის სიბზნე არა ამერიკა მხოლოდ რუსეთი. სიბზნე ყველა არ ვილაპარაკი ამ შაკიამუნის ოქროს სიმზე. ოქროს შუალედია სიბზნე და ეს კარგად უნდა გავიაზროს. ხათაშორის პედაფირი შეიძლება ითქვას რომ ჩვენი ამერიკელი პარტნიორები და მეკავშირეები ხაზგასმით მოითხოვდნენ ხოლმე საქართველოს თავრობიდან ნუ იგულისხმება შევარნაძე და სააკაშვილის თავრობები რომ სულ აკადემიდან მოაღიზიანებთ რუსეთს, ესე ნუ იქცევით ყველანაირად აი ამ მიმართულებით. ბატონო გია, მაგ განცხადებებთან დაკავშირებით მობილურია, მაგრამ 20-20 რო არ დამავისდეს ვიტყვი. ხათაშორის სომხეთი ასე კიდე იმიტომაც იქცევა, რომ ის ხედავს აზერბაიჯანის წარმატებას ამ მიმართულებით, რომელსაც რუსეთთანაც კარგად აქვს ურთიერთობა აწყობილი, ამერიკასთანაც აწყობს. ეხლა ის სამხედრო პოლიტიკა, რომელიც აზერბაიჯანს ჰქონდა, გახსოვთ თქვენ, რომ ჯერ უნდა ყოფილიყო ბიუჯეტი, სომხეთის არმიის ბიუჯეტის ხელა, ეს გააკეთეს, მერე თქვენ ჩვენ არმია, სომხეთის არმიაზეა, აზერბაიჯანის არმიაზეა ლაპარაკი. ჯერ ჰქონდათ, რომ აზერბაიჯანის არმიას უნდა გახდეთ იგივე ბიუჯეტი ჰქონდეს, რაც სომხეთის არმიას, მიაქციეს. მერე დადგა საკითხი, რომ აზერბაიჯანის არმიას ჰქონდეს ბიუჯეტი მთელი სომხეთის ბიუჯეტზე მეტი. ამასაც მიაქციეს. ეხა საკითხი დგას, რომ აზერბაიჯანის არმიას ჰქონდეს 10ჯერ მეტი ბიუჯეტი, ვიდრე სომხეთის ბიუჯეტია და ამას რო ხედავს სომხეთი და საშიშროებას რო გზნობს, ამიტომ ისიც დასავლეთის კარებს თვლობს, რომ გააღოს. დაუფიქრეთ ყველაფერს ეხა რა ჩვენ თქვით, მობილურს უპასუხოთ კი ბატონო. გამარჯობა, გისმენთ ეთერში ბრძანდებით. ო, სამომხრივებს რამოდენიმე შეკითხვა მექნება თქვენთან. და ფუჟენობა. ესე იგი, ბატონო გიორგი და ბატონო დავით. დიახ. ხა, ჩვენ ძალიან კარგი რუსეთთან კარგი ურთიერთობა გვიყვა კი ბატონო, მაგრამ არის რაღაც ისეთი ის უკანაც და იმის დაბიჯება შეიძლება. ეხლა შეიძლება ჩვენი ხარჯებს არის ძალიან ძველი, მაგრამ მაგაზე უფრო ძველ დოკუმენტს მოიყვანს რუსეთის და ეკუსო გიორგიევსის პრასტას და აი ჩვენ ამიტომ შემოვიდეთ საქართველოს. მე მინდა გითხრას რომ რუსეთს თუ უნდა ჩვენთან კარგი ურთიერთობა, ასე სათავსკავად 27 მაისის ხელშეკრულება და რატომ არ ასრულებს? შეასრულოს ის და ყველა პრობლემა მოიწურვა იმ წამსვე მომენტალურად. აი ამას რატომ ასრულებს? ეს ერთი და მეორე, აქ ჩვენ რადგანაც ვთქვა ასე დავაკეროთ საკითხი, რომ რუსეთმა შეასრულა სათავსკავად 27 მაისის ხელშეკრულება საქართველოსთან დადებული. მე საკითხული მაქვს და შეასრულოს შესწავლილი მაქვს და იმის შესრულება, ეს იგი რუსეთის არაფერი არ არის, ფაქტურად ყველაფერი ყველა პრობლემა იწურება ჩვენ შორის. ესეთი შეკითხვა. ეხლა მეორე შეკითხვა მაქვს. ჩვენ ამას შეიძლება გისმენთ ხოლმე და განაცხადოთ, რომ ნოვოროსიისკიდან სარფამდე რუსეთს ვიჩეთ საშუალება გაიყონოს დამთოს საზენი. ეხლა სარფამდე არა, ნოვოროსიისკიდან ჯეიხანამდე. ჩვენი ხო არ მეშვის, შეკითხები რამე ეს? ნოვოროსიისკიდან ჯეიხანამდე და არა სარფამდე. ჯეიხანამდე სუფცის გავლით. ეხლა უნდა გაიყვანო ხოაშია. დიახ. ეხლა აღება რუსეთს მოინდომებს შემდეგ ამ ნატოს ადენის დაცვას თავში შეერაღებულ ძალებით. თქვათ ეს არ მოინდომა. ეს რომ არ მოხდეს. ეს ნატოს ადენი საქართველოს საზღვის სანაპიროზე რაც რაღაც ქვია არის კურორტები. საზღვის სანაპიროს ზონა ხო სულ მოიწყობა. იყო არცერთი ტურისტი აღარ ჩამოვიდა მშვენებლად დასავლეთ ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. რუსი შეიძლება ჩამოვიდეს. გასაგებია. ამიტომ მე მგონი ზარდი შეცხომა ბატონო დავით, უნდა დავფიქრდეთ. თუ ნავთობ საქმეს გადაგაცა გაიშულდა და ასე შემდეგ ეხა გეტყვით, უფრო მეც გეტყვით მე. კი ბატონო, შეასრულოს ეს ხელშეკრულება და საერთოდ როგი გვირაფი რო არის საავტომობილო იქ შეიძლება მა კენიგრის მაგისტრალი გავაკეთო. ოღონდ ხელშეკრულება შეასრულოს ჯერ პირველი. მე დავიწყო კარგი უთხრობა, კი ბატონო. აი ეს მაინტერესა საერთოდ მოსაზრება. კი ბატონო, კი პასუხი. ხაქ რამდენიმე კითხვა იყო, შევეცდები ყველა შეკითხვას სათაოდ უპასუხო. პირველ რიგში, როგორ გითხრათ, მე აი
კვალ მინდა ვთქვა, ძალიან ხო ყველა ძალიან ბრძნულად მიუდგეთ ამ საკითხებს. ჩვენ ვამბობთ, მოდი რუსეთმა ეს შეასრულოს, ან ის შეასრულოს, არასრულებს. აი მარტივი პასუხი, არასრულებს. მოდი რა გავაკეთოთ ახლა? Ну, ეს არასერიოზული საუბარია, ჩემო გადო. ძალიან დიდი პატივისცემით გეუბნებით, ამას შეურაცხყოფათ არ მიიღოთ. უბრალოდ არ არის არასრულებს. რას ნიშნავს? მოდი ეს შეასრულოს, მოდი ის შეასრულოს და მე ამას ვიზავდო და მე იმას ვი. აი არასრულებს არც ამას და იმას და მე რა უნდა ვქნა? როცა არასრულებს, მაშინ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ამას ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ უნდა გავიგოთ, რომ ჩვენს გვერდზე არის ჩვენზე 1000-ჯერ დიდი ქვეყანა, რომელსაც აქვს ძალიან ისეთი ისტორიულად აქვს, მე ვიტყოდი, იმპერიული პრეტენზიები, დაუმალავი პრეტენზიები, რომელსაც გააჩნია თავისი აზროვნება და მენტალობა, რომელიც ჩვენ ვიცით და თუ ჩვენ გვინდა რაღაცას მივახციოთ, ჩვენ ისე უნდა მოვიქცეთ, რომ ამათთან მოვძებნოთ საერთო ენა, ისე უნდა მოვძებნოთ, ახლა ამაზე დიდი ხანია ვილაპარაკეთ, რომ ამერიკაც დავაკმაყოფილოთ და მივახციოთ ჩვენთვის სასურველ შედეგს. ჩვენ ის კი არ უნდა უთხრათ რუსეთს, მოდი ესკენი და მოდი ისკენი და მოდი ისკენი. ვეუბნებოდით ამას, მოდი ესკენი, მოდი ისკენი და ვაფშე ვეღარ საერთოდ ვერ ჩავდივართ, ვერ ცოხუმში და ვერ ცხედარში. ჩვენ უნდა მოვძებნოთ ამ ხალხთან ისეთი საერთო ენა, კონსტრუქციული დიპლომატიის ხელოვნება ისაა, რომ მოწინააღმდეგე წამოიყვანო ისეთ გზაზე, გნებავთ ისეთ ხრიგზე კეთილი გაგებით, რომელიც შენთვის კარგია, ხერხი ჯობია ღონესა თუ კაცი მოიგონებსა და რომელიც შენ მიზანს მიგაღწევინებს. და აი ეს არის მთავარი. თქვენ ამბობთ, რომ იქ რაღაც ხელშეკრულება ახლა ცუდად ისმოდა, ადვილია მიღწევა თუ ძნელია მიღწევა, კვლავ გეუბნებით, საერთოდ არ გელაპარაკება და დამთავრდა, რა ვქნათ ახლა? ამიტომ კვლავ ვიძახი, რომ მიდგომა უნდა იყოს ისეთი, რომელიც ყველა მხარისთვის საინტერესოა. ჩვენ ფაქტიურად უნდა მოვთაფლოთ რუსეთი, არ ვიცი ახლა რა სიტყვა ვიპოვო, მოვძებნოთ მათთან ისეთი გასაღები, რომ დავაინტერესოთ ისინი და ჩვენ მიზანს მივახციოთ. ეს პირველი. ამ კუთხით მე ვამბობ, რომ მე მაქვს ასეთი პროექტი. თუ თქვენ გაქვთ უკეთესი პროექტი, ეს პროექტი მითხარით. ახლა ის, რომ ჩვენ ავთობს ადენს შავი ზღვის პირას გავიყვან და ეს საშიშია, კლავგე მაპატიეთ, ეს არ არის სერიოზული საუბარი, გეუბნებით ახლა. მე ვლაპარაკო პროექტზე, რო ჯერ ესეთი რაშუაში აქ რუსეთს უნდა ამის დაცვა თუ არ დაცვა? რუსეთს აფხაზეთში ისედაც უყენია ჯარები და არსად არ გაყავს. და ახლა თქვენ გინდა ასე ილაპარაკეთ და გინდა ისე ოსეთში სამწუხაროდ და ოსეთში ცხინვალშიც და სოხუმშიც არის ჯარები. მე სულ ვამბობ, რომ ვიხმაროთ ტერმინები ცხინვალი, სოხუმი რო არ იყოს იქ სადაო და არსად არ გაყავს ეს ჯარები და ახლა თქვენ გინდა ასე ილაპარაკეთ და გინდა ისე ილაპარაკეთ და თვითონ ავტომსადენი არის საერთაშორისო კორპორაციის ფლობელობა, ეს ბევრჯერ ვქვიბე, საერთაშორისო კორპორაციის, სადაც შედის შევრონი მაგალითად, ინგლისური, ამერიკული კომპანიები. ახალ ნავთობსადენი, რომელსაც მე ვლაპარაკობ, აქ რუსული კომპანიები შევლენ. ამ დაცვის თემა უკვე ამ შემთხვევაში საერთაშორისო კორპორაციის შიგნით მოლაპარაკები წდება. და ჯარები სამწუხაროდ გეუბნებით, რომელიც არის ახლა ცხინვალში და სოხუმში, არ გაიყვანს რუსეთი ამ ჯარებს და რეალისტურად ვიაზროვნოთ. მაგრამ არც იმაზეა ლაპარაკი, რომ ბათუმში შემოიყვანს ამ ჯარებს, ან დაუშვათ იქ, არ ვიცი, ფოჩში. ამაზეც არ არის ლაპარაკი. ის ახლა საუბარი, რომ აი იქ ნავთობსადენი იმიტოა საშიში, რომ შავი ზღვის პირია, გეუბნებით, ეხლა ეს არასერიოზულია. ასე გვეუბნებოდნენ, რომ ჯეიხანი და შაღდენიზი არ შეიძლება, რომ იქ ბორჯომში გაიაროს, იმიტომ რომ ეს მოხდება, ის მოხდება. ეხლა ჯეიხანიც მუშაობს, შაღდენიზიც მუშაობს და არაფერი არ ხდება. ძალიან გთხოვთ, ეს სერიოზული თემებია. 40 ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია მონაწილეობდა ამ ტექნიკური პროექტის შემუშევაში, ლაპარაკია სერიოზულ პროექტზე. ჩვენ ახლა ხაერზე კი ვლაპარაკობთ რაღაცებს და უფრო პროფესიული მიდგომა, ყველაფერი გათვლილია იქ. და ეხლა თუ ჩვენ დავიწყებთ აი ესე დილეტანტურ ლაპარაკს, იქ არ გავატაროთ, იმიტომ რომ შავ ზღვაში შევანავთობ, ეხლა ვაპატიეთ, ეს არის ძალიან დილეტანტური საუბარი. ბატონო დავით, მე კიდე ერთხელ ვიტყოდი, რომ ნუ ესე მოგმართეს და ესე დაიწყო ეს ჩვენმა მსმენელმა, რომ ჩვენ მოგვინდა ეხლა რუსეთთან ურთიერთობის კარგი ურთიერთობა. ჩვენ რა მოგვინდა მაგიდან თუ მეუდგებით? მე შეიძლება უფრო ბევრად მინდოდეს, შეიძლება კი ნამდვილად ალბათ მიჩვენია, რომ ჩვენ თითის დათყლასუნებაზე
თელი მსოფლიო ასე თქვა სამხედრო სალამს მოგვაგებდეს და კიდე ხარკსაც გიხდით. არაფერი არ მოგვიდა, ჩვენ მოგვინდა თავისუფალი საქართველო. არა, სიტყვაზე უნდა გვინდა და გვენდომება. ჩვენი სურვილები და ჩვენი შესაძლებლობები სწორედ უნდა შევაფასოთ. ეხა ერთია სურვილი, მეორე შესაძლებლობა. ეს ერთი. მე სწორედ იმით დავა ამ ზარისინ, სწორედ ის იყო ჩემი ბოლო ფრაზა, რომ ჩვენი ამერიკელი მეკავშირეები და პარტნიორები ხას იმას უსვამდნენ ხოლმე საქართველოს თავობას იმას 10000 გზას ეუბნებოდნენ, რომ რუსეთთან მოამწოვებთ ურთიერთობას, მოაღიზიანებთ რუსეთს და ასე შემდეგ. ეხლა მეორე ამბავია. ეხლა მე რო რუსეთს როგორ უყურებ, მე მგონია ვინც ფიცრობს კარგად იცის და რამდენად არა ვარ რუსეთის ადვოკატი არცეთნაირად. რუსეთის ხალხს არ გულისხმობ არავითარ შემთხვევაში. მე სახელმწიფო არც მე. მაგრამ ჩვენ ხომ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ დამოუკიდებელი საქართველოს, პირველი დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკის დროსაც და ეხლანდელი დამოუკიდებელი საქართველოს დროსაც ჩვენ მთლად მართალი არ ვართ რუსეთთან, როგორც მეზობელთან და მისად მტრული ნაბიჯები გადაგვიდგი არაერთხელ. და ხე თუ ეს რუსეთ მაგრამ მე ჩემი განცხადებით კი არ ჩავდება აკრამე და რუსეთი დღე ამით კი არ შეიტყობს ამას რომ ზეხდებოდა ჩვენივრად მოიხსენება და საქართველოს თავრობას ათასნაირად ამას ეუბნებოდნენ ხოლმე სხვადასხვა ფორმით ხშირად და ხშირად გასაკვირიც კი არის იმდენად ჩევარნაძის დროს მაგალითად ეს რმობიერებას იჩენდნენ ერთგვარად რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ჩვენგან ამ სიტყვების თქმა ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ მოგვინდაზე არ არის ბატონო ეს არის ვთქვათ უნდა პირდაპირ ჩვენ რომ გასაგები იყოს რას ვამბობთ აი ახლა უთხრათ ამ სმენელსაც მაგალითად კვლავ ამბობთ ახლა ვეღარ გავიგე პრორუსები ჩემზე იძახიან ანტირუსიაო და ის არ მოწონთ პროამერიკელები იძახიან ანტიამერიკელიაო და ის არ მოწონთ ეხა ეს ხელისუფლება სააკაშვილის ხელისუფლებას გულისხმობ რომელიც ჩემი აზრით პროთურქია ისინი ანტითურქიაო და ჩვენ მე ვარ ქართველი და საქართველოს ინტერესებს ვიცავ. აა გიარასაც ამბობს. ნუ რა არის გაუგებარი? თუ არიცი ჩვენ გეუბნებით რომ მაგალითად შევარდნაძის დროს და სააკაშვილის დროსაც ჩვენ ნამდვილად ქონდა ჩვენს ტერიტორიაზე თუნდაც შევარდნაძის დროს გარკვეული ბაზები, სადაც მზადდებოდა ისეთი ფორმირებები რომლებიც შემდეგ გადადიოდნენ რუსეთში და გარკვეულ სამხედრო ოპერაციებს ახორციელებდნენ. და შეიძლება დიდი ხიფათი და საფრთხე. და რუსებს ეს არ მოწონდათ და არაერთხელ პუტინი იძახდა რომ გაიყო ამის გამო შემოვიდა სავიზო რეჟიმი. თუ ეს არიცით, აი ჩვენ გეუბნებით. ერთხელ რუსეთმა დაბომბა ეს ადგილები იმის გამო რომ იქ იყო ეხა არ არის ეს საიდუმლო. შემდეგ სააკაშვილის პერიოდშიც არ მინდა ახლა ლაფანყურის ოპერაციაზე ვისაუბრო და ლაფანყურის ამბავზე, მაგრამ ნუ გაუგებარია რომ ჩვენთან არსებობდა გარკვეული სააკაშვილი გამოვარდა მერე და თქვა რომ მოწყფილიყო ჩვენთანო ჩვენ ტერიტორიაზე ესეთი მომზადების ბანაკებიო ესო არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი იმიტომ რომ საიდუმლო და შემდეგ და ჩვენ უპასუხეთ ლაპარაკი არ შეიძლება ჯობი არ ყოფილიყო ესეთი ბანაკები იმიტომ რომ ამით ის დიდი გაბრაზებული და ღონიერი მეზობელი უარესად ბრაზდება კიდე და მე რა ვიცი, ცხინვალი მე აქვს მე. ასე რომ ეხა ჩვენ რა გვესმოდეს რომ რაღაცეებს ჩვენც არასწორად ვაკეთებთ. ამავდროულად ეხა ვერ დაგვაბრალებს ჩვენ პრორუსულობას. უბრალოდ გიხსნით კიდე ერთხელ რუსეთისკენ კი არ გავდგავთ ნაბიჯს, კაცო. კიდე ერთხელ გეუბნებით რა არის გაუგებარი ჩვენ შვილიშვილებს. ის კი არა ინტერესებს თქვენ მე რო დამირეკავთ, მე რას გიპასუხებთ, თქვენ რას მეტყვით და ჩვენ აქ ერთმანეთს რას ვეტყვით. ჩვენი შვილიშვილები ჩვენ მოგთხოვენ იმას რომ სოხუმი რატომ არ არის საქართველოს ნაწილი. ამას მოგთხოვენ ისინი და არა იმას ჩვენ აქ ერთმანეთს რას ველაპარაკებით და რას უმტკიცებთ აქ ერთმანეთს. ჩვენი თაობის ვალდებულება არის რომ საქართველოს დედა სამშობლოს დაუბრუნოთ სოხუმი და ცხინვალი და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის და დიდი გონიერება და სიბზნე უნდა გამოვიჩინოთ და არა რაღაცა ვითომ პრინციპული ლაპარაკები. მე კიდე დავამატებდი რომ ის რაც ითქვა სულებით არ თქმულა ხოლო იმისთვის რომ რუსეთმე ვინმე რამეში გაამართლოს რუსეთის არასწორი კმედებები არანაირად არ იქნება გამართლებული არ ჩვენს მიერ არასდროს. რა თქმა უნდა, ერთ წინადადებას დავამატებ მობილური გველოდება, მაგრამ ერთ წინადადებას ბოდი სხვა ჩვენ არის ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური მომენტი, ზოგიერთ ჩვენს თანამემამულეს გონია, რომ რაც უფრო ომახიან და პატრიოტულად
გაჟღერებულ სიტყვებს არ მოთქვამს, მით უფრო მაყოფილდება მისი რაღაცა. Და მით უფრო პატრიოტია ის ვინც ამას. მე, მაგრამ პატრიოტიზმი ეგ არ გახლავთ. ეგ არის სწორედ რომ ანტიპატრიოტიზმი. პატრიოტულ რაღაცა ჭინჭებში გახვეული აზრები, რომელიც შემდეგ შენს ქვეყანას ცუდად უბრუნდება, არის ანტიპატრიოტიზმი. რულია პედაგოგი. თავარი არის რა გონიერებას გამოიჩენდა, რა ნაბიჯს გადადგა იმისათვის, რასაც ბატონი დათო ამბობდა ზოგან, რომ შენ შვილებს დარჩეს მთლიანი საქართველო, შენ შვილებს დარჩეს ეკონომიკურად წარმატებული საქართველო და შენ შვილებს კონდეს ნორმალური ცხოვრების საშუალება. აი ეს ფსიქოლოგია, რომელიც ჩვენ ძალიან მოვისმინეთ, სწორედ რომ ამის საწინააღმდეგოდ მიმართული ფსიქოლოგია, მაგრამ სამწუხაროდ საზოგადოების რაღაც ნაწილში ეს გაბატონდა. მოდისმენთ ერთ-ერთს ბრძანდებით უკაცრავად, რომ გალოდინეთ. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ გამარჯობა. ყურადღება მომაქცე ბატონ დავით კვარაცხელიასთან. მინდა პირადად დავესაურო. ბატონო დავით, თქვენ დიდი ხანია ხმათაშორის კომუნისტების გვერდიდან დაწყებული, ჩვენი ოჯახის ისეთი ძალიან უსაყვარლესი ჟურნალისტი ჩანდებოდით. შემდეგ იყო პერიოდი, როდესაც რაღაც რუსეთთან ურთიერთობაში და ნუ ჩვენ რაღაც ის ანტისავეჩიკური განწყობა ქონდა და ნუ რაღაც, მაგრამ დღეს მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ ჩურებული ადამიანის სამებით, მინდა გითხრათ ერთი რაღაც, ანუ ნუ კითხვის ფორმატში ასე ვთქვათ, მიგოჩნია მთელ ჩვენ ოჯახს, რომ მართლმადებლობის ძლიერი და ისეთი წარმოდგენილი დაუშვათ კუნთი არის რუსეთში. აი ძალიან მინდა ამაში დამეთანხმოთ, ამის სურვილი მაქვს რა. მიგვაჩნია რომ კუნთი მართლმადებლობის თან 21-ე საუკუნეა და რუსეთი არ არის ის უფრო დაუშვათ. პუტინის რუსეთ პრაგმატურ ჩავეხედოთ ხო, უფრო აი ესეთი მართლმადებლობის ერთ-ერთი ესეთი გამტარებელია, რომელიც ჩვენ დაუშვათ და შეიძლება ჩაითვალოს რომ საქართველოს არის გული მართლმადებლობის. აი ეს ხელულებრივად ძალს ბიოლოგიურად თუ ავიღოთ ეს ყველაფერი. ახლა სომხები რასაც ახერხებენ, ჩვენ ქართველები იმას ვერასდროს ვერ მოახერხებთ და მოდი გავკადმირდები და ვიტყვი რომ არც ვიკადრებთ ამას და რომ იქ სადაც თვია ჩვენ ვიყო და ჩვენ უფრო სხვანაირი ხალხი ვართ, მეომრები და უფრო დავსოთ სხვანაირად ხდებით რაღაც წამოსულ პრობლემებს რა. ხოლო რა ვიცი, მე მგონია რომ ერთ-ერთი მართალი გზა არის ის რომ რუსეთთან ურთიერთობა დაავადოთ, ურთიერთობა რა ვიცი. კი ბატონო, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მე უბრალოდ შეგისვარეთ რომ თქვენ სახელები რაღაც აგერიათ, ბატონი დავით თარხან-მოურავი და ვალერი კვარაცხელია. მაგრამ ეს უბრალოდ მექანიკური არევა იყო, არაფერი. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რაც თქვენ ბრძანეთ და მინდა აბსოლუტურად დაგეთანხმოთ იმაში, რომ მართლმადიდებლობა, რომ არა რუსეთი, უკვე დიდი ხნის აღგვილი იქნებოდა პირისაგან მიწისა. ეს ჩემი ღრმარწმენა გახლავთ, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ამერიკელების ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგის, ბატონ ბჟეზინსკის განცხადება, რომელიც მან გააკეთა დაახლოებით 20 წლის წინ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ჩვენი მთავარი სამიზნე უნდა იყოს მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობაზე როგორი იერიშებიც მიდის, ამას მე მგონი საქართველოს მაგალითზეც ვხედავთ და საქართველოს გარეთაც ვხედავთ. მაგრამ მართლმადიდებლობის გადარჩენის ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი ალბათ არის ის, რომ რუსეთი გახლავთ მართლმადიდებელი ქვეყანა. რომ არა ეს ზემძლავრი უზარმაზარი სახელმწიფო, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობის ის დანარჩენი ქვეყნები, სადაც არის მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლობის შენარჩუნებას ვერ შეძლებდნენ, იმიტომ რომ ფორსირებული შეტევა მიდის მართლმადიდებლობაზე. მე მაინც საქართველოში მე ხშირად გამიგია ასეთი რაღაცა, რომ ჩვენ მართლმადიდებლობა მიგვაჯაჭვა რუსეთთან, ამიტომ ასეთი მე ვიტყოდი მკრახელური აზრებიც გაისმოდა ხოლმე და არა მარტო კერძო საუბრებში, არამედ სატელევიზიო ეთერებშიც, რომ ჩვენ სასურველი იქნება რომ მართლმადიდებლობა ხელახლა მოვინათლოთ, ასე ვთქვა, და კათოლიკობა მივიღოთ. ჯვარი ეკაურობას, მე მგონი ასეთი რამე არ მოხდება და სწორედ ამის გათვალისწინებითაც რუსეთთან ჩვენ ურთიერთობები უნდა დავადაგოთ. თუმცა მე მთელი ამ წლების განმავლობაში ვამბობდი და ახლაც გავიმეორებ, რომ რუსეთთან ურთიერთობების მოწესრიგება ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ მოიქცეთ პირიქით, ვიდრე აქამდე ვიქცეოდით და ამერიკის შეერთებული შტატები გამოაცხადოთ ჩვენი ქვეყნის ტრად და მასთან ასე ვთქვათ კონფრონტაციაში შევიდეთ. არაფერს ეკეთეს, ეს არ მოგვიწევს. ამიტომ მე მგონია რომ ის რაც ამ სტუდიაში ხდება,
ძიება იმისა, თუ როგორ უნდა მოხდეს საქართველოში ამ ორიზე სახელმწიფოს ინტერესების არა კონფრონტაციული და ასე ვთქვათ დაპირისპირებული გადაკვეთა, არამედ ჰარმონიული გადაკვეთა, აი ეს არის მეტის მეტად საშური საქმე. უეჭველად ამ ნაწილში ძალიან გეთახვებით, ერთ რამეს რაც ვერ გავიზეებ, არის რომ ვერანაირად ვერ დავიჯერებ, რომ მართლმადიდებლობა აღიგვებოდა პირისაგან მითისა რუსეთი რომ არ იყოს, ვინაიდან ის არა, თუ დაიჯერებთ იმას, რაც ბჟეჟინსკი ბრძანა, მაშინ ესეც უნდა დაიჯეროთ. არა, ვერც ბჟეჟინსკი ჯეთ მაგას ეს მიზნადაც რომ დაისახა და მართლაც რომ ამის ამერიკას არავითარი მთავარი იდეოლოგია არ ყავს, არც ერთ-ერთი და არც საერთოდ მრავალი, მაგრამ რომც ესეთი რამ ხდებოდეს, ბჟეჟინსკები მთელი არმიაც რო უტევდეს და რუსეთი საერთოდ რო არ არსებდეს, უფლის იმ ჭეშმარიტ სიტყვას და იმ ჭეშმარიტებას, რომელიც ჩვენ ზეშთაგონების სახით მიეცა კაცობრიობას და კაცთა მოდგმას, არ ამგონია რომ მისი აღქმა მიწისაგან პირისა მოეხდინოს რამე ადამიანურ ძალებს საერთოდ ხელეწიფებოდეს ესეთი რამ. თუ შეიძლება მე ამას ცოტათი ორი წუთით განვავრცობ ამ აზრს. ახლა რა შეა საქმე, იცით? ბატონი გია რასაც ამბობს, ჯერ იმას ვიტყვი, მე ბატონო არც ერთი არ ამბობ რო ცდება, უბრალოდ აქ არის ამ მომენტი. ნამდვილად ახლა გია რასაც ამბობს, ეს მნიშვნელოვანი აზრია. არაერთ გზის მართლმადიდებლობის მრავალსაუკუნოვან ისტორიაში, არაერთ გზის მართლმადიდებლური ეკლესია მსოფლიოში დიდი დარტყმების ქვეშ ხდებოდა. უფრო დიდი დარტყმების ქვეშაც კი ვინემ დაუშვა თანამედროვე დასავლეთის ბრძოლა მართლმადიდებლობის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. უფრო დიდი, იმიტომ რომ რაც გიამთქვა, ეხლა მე ვეთანხმები, მე ვერ ვიტყვი რომ დასავლეთში არის ორგანიზებული დარაზმული, არსებობს უამრავი რელიგიური მიმართულებები დასავლეთში, რომლებიც ებრძვიან მართლმადიდებლობას, არსებობს უამრავი დაჯგუფებები, რომლებიც, მაგრამ იმის თქმა რომ ეხლა ყველანი ესენი უკვე ორგანიზებულად გაერთიანდნენ, ეს ისეთებიც არის, რომლებიც იცავენ. არიან ვიღაცები, ვინც გაერთიანდნენ, მაგრამ აი სრული ერთიანობა აქ არ არის, დაკუცმაცებულია. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ იგივე ხალიფათის პერიოდში გაერთიანებული ძალებით მიმდინარეობდა მართლმადიდებლობასთან, საერთოდ ქრისტიანობასთან ბრძოლა, ან მონღოლეთის პერიოდში მიმდინარეობდა და მაშინაც კი. ეს მაგალითები ყველა არ მოვიყვანე, ხა რისი თქმა მინდა ვიდეთ. ძალიან ბევრი წმინდა მამა ამბობდა ასეთ აზრს, რომ კამათი როდესაც მიდიოდა როგორ და რანაირად დავიცვათ ეკლესია, ეს რა წმინდა მამათა აზრია, ძალიან ბევრი წერდა რომ ეკლესიას არ ჭირდება დაცვა, ეკლესიას ღმერთი დაიცავს, ეკლესია დაგიცავთ თქვენს, ამიტომ თქვენ თქვენი რწმენა დაიცავით. ეხლა ეს ძალიან ბრძნული სიტყვები იყო, აქ ლაპარაკი იყო მათ შორის ინდივიდუალურ რწმენაზე, ანუ შენ უკან უნდა იხევდა ღმერთი ეკლესიას მოუვლისო, ამიტომ ერთის ხრივ ერთი ჭეშმარიტება ესა. მეორე, რასაც ვალერი ამბობს, ამ ჭეშმარიტებებს შორის სხვა შორის წინააღმდეგობა არ არის. უეჭველი. მე უნდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ სხვა შორის იოანე მრისხანე, იოან გროზნე, გახსოვთ თქვენ რუსეთის მეფე, აი ამ პერიოდში, ნუ თქვენ გახსოვთ ახლა ეს პერიოდი, თვითონ ბებიამისი პალეოლოგი იყო, ანუ სოფიო პალეოლოგიის პალეოლოგები არის ბოლო დინასტია ბიზანტიის იმპერიისა და ბოლო იმპერატორი იყო კონსტანტინე, რომელიც მოწამეა მაშინ, ეს 1453 წელია, როცა მაჰმუდ ლამაზმა აიღო კონსტანტინოპოლი და გადააქცია შემდეგ იგი სტამბულად, ხო? ისტამბულად. აი ამ პერიოდში წმინდა მამა ფეოფანე, თეოფანე წერდა, ფეოფან წერდა გროზნემას, ივანემ რისხანეს, რომ დაეცა კონსტანტინოპოლი, მან მიწერა ეგეთი წერილი: "დვარიმა პალი, ტრეტი მოსკვა, ჩეთვერთომუ не бывать". ეხა რა იგულისხმებოდა ამ წინადადებებში, რომ მართლმადიდებლური კუთხით პირველი რომი იყო ის რომი, რომელიც დღეს იტალიის დედაქალაქია და რომელიც დაეცა იმ კუთხით, რომ იქ კათოლიკური ეკლესია ჩამოყალიბდა. მეორე რომი ეს გახდა კონსტანტინოპოლი, რომელიც გადაიქცა ძირითად ბურჯად, სვეტად მართლმადიდებლობისა და რომელიც დაეცა სწორედ მაჰმუდ ლამაზის დროს და ისე უნებოდა გროზნეს კერა მაპატეთ ბრისხანეს, ივანე ბრისხანეს, რომ აი მესამე რომი ეს არის მოსკოვი. ანუ მოსკოვი როგორც ბურჯი მართლმადიდებლობისა და უწინასწარმეტყველა რომ მეოთხე მართლმადიდებლობის ბურჯი აღარ იქნება, მოსკოვი დარჩება ბურჯად.
თუმცა ივანე მრისხანემ ეს სიტყვები სუსხვანაირად გაიგო, მან ეს სიტყვები არარელიგიური კუთხით გაიგო, არამედ სახელმწიფოებრივი კუთხით და მან ჩათვალა, რომ აი პირველი რომი იყო იტალიის დედაქალაქი, მეორე რომი იყო იგივე კონსტანტინოპოლი და მესამე რომი არის მოსკოვი და რომ მოსკოვი გახდება სოფლიოს პოლიტიკური ცენტრი. ახლა ვერ ვიტყვი რომ ეს არაა პოლიტიკური ცენტრი, მაგრამ ჩვენ დღეს ვიცნობთ მაგალითად მეოთხე ცენტრს, ვაშინგტონს, რომელიც უფრო ძლიერი ცენტრია დღეს თუნდაც ვიდრე მოსკოვი. ნუ ან პეკინიც არ არის მაგალითად. ან არც პეკინია დღეს ნაკლები. აქ მართმაედებლურ ცენტრზე იყო. მე უნდა გითხრათ, რომ ახლა არც ერთი ეკლესია მსოფლიოში, მათ შორის არც ბერძნული ეკლესია არ უარყოფს იმას, არც სერბული, არც ბერძნული, არც ქართული, არც ერთი არ უარყოფს იმას, რომ ძირითადი გამწევი ძალა, ძირითადი ყველაზე ძლიერი სვეტი და ბურჯი მართმადებლობისა დღეს ნამდვილად რუსეთია, ლაპარაკია რუსეთის მართმადებლურ ეკლესიაზე. ამ ეკლესიასაც აქვს უამრავი პრობლემები, ისევე როგორც სხვა ყველას, და ამ ეკლესიასაც ჰქონდა პერიოდები, როცა ის სახელმწიფოსთან თუ და სტალინის დროს ზედმეტად თანამშრომლობდა და ასე შემდეგ. ამის გამო ის გაიყო, გაჩნდა რუსეთის საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ეკლესია, რუსეთის ეკლესია უცხოეთში და ასე შემდეგ, მაგრამ არავინ არ კამათობს და თვით ათონის ბერებიც კი არ კამათობენ იმაზე, რომ დღესაც რუსეთი რჩება ძირითად ყველაზე დიდი მართლმადებლური ქვეყანაა, ბურჯია, მაგრამ აქ ურთიერთ გამომრიცხავი არაფერი არაა. ის არის ბურჯი ერთის ხრივ, მეორე ხრივ ეკლესიას ღმერთი დაიცავს. ჩვენ მაინც უნდა გვესმოდეს, რომ მართლმადებლობის ცენტრი მაინც ათონისთაა დღეს. ათონი არის არა მარტო დღეს, მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში ათონი, რომელიც რეალურად არ მართავდა მსოფლიოს, მაგრამ სულიერების ცენტრი მართლმადებლობის ი პირველ რიგში ისე. ასე რომ რუსეთის როლი მართლმადებლობის კითხვით არ შეიძლება რომ დავაკნინოთ, ეს უდიდესი მნიშვნელობის ქვეყანა და ჩვენთვისაც უდიდესი პარტნიორია სულიერი კუთხით და მართლმადებლობის კუთხით რუსეთი, და ამას არავინ არ უარყოფს. მაგრამ ჩვენს და რუსეთსაც გვაქვს ერთი პრობლემა, რომელიც ჩვენ უნდა დავალაგოთ დასავლეთთან და კვლავ უბრუნდები ამ საკითხს. მე დააკვირდით ერთ მნიშვნელოვან რამეს. არც ამერიკა, არც აფრანგეთი, არც ინგლისი და არც ერთი დასავლური ქვეყანა არ ამბობს, რომ საბერძნეთი რატოა მართლმადებლური ქვეყანაა. არც ბზეჟინსკი არ ლაპარაკობს ამაზე. რატო? იმიტომ რომ დასავლეთში არავინ არ თვლის, რომ საბერძნეთი არის ფუნდამენტალური ქვეყანა. ისინი თვლიან, რომ იქ ცივილიზებული მართლმადებლობა, არაა ფუნდამენტალიზმი. არავინ არ ებძვის საბერძნეთს მართლმადებლური კუთხით დასავლეთში. ის კი არა, ისეთი თეორიებიც კი ჩნდება სრულად მიუღებელი, რომ მოდი ათონისთაზე ქალები შეუშვათ, თუმცა ცნობილია ღვთისმშობლის ადგილია და იქ სხვა ბანდილოსანი არ შეიძლება. ამ დროს რუსეთს და საერთოდ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში ხო მართლმადებლები ვინც ვართ და უშვათ ჩვენ რუსები, ნაციონალური უკრაინა, ბელორუსები ხო, აი აქ უყურებენ მართლმადებლობას ფუნდამენტალურად, რომ ვითომ არის ფუნდამენტალიზმი. ეხლა ვითომ არის თუ არ არის ფუნდამენტალიზმი, ეს თული საკითხია, მაგრამ მე უნდა გითხრათ, რომ საქართველოში ნამდვილად არ არის ფუნდამენტალიზმი. ჩვენ ეს ვიცით, ჩვენ თვითონ მართლმადებლები ვარ და ერთ-ერთი პუნქტი, რომელსაც მე დღეს უკვე მე რამდენად ვიმეორებ, ის არის სწორედ, რომ ჩვენ აუხსნათ დასავლეთს, რომ ჩვენ არაფრით არ ჩამოუვარდებით როგორც მართლმადებლური კულტურული არაფუნდამენტალისტური ქვეყანა, თქვა საბერძნეთს. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა დასავლეთთან ურთიერთობის. რუსეთი ამას გააკეთებს თუ არა, ეს რუსეთის საქმეა. კარგი იქნება თუ რუსებიც ამას გააკეთებენ, მაგრამ ეს სხვა თემაა. ჩვენ საქართველოზე ვილაპარაკოთ. ჩვენ და დავანახოთ სოფლიოს, რომ ჩვენ როგორც მართლმადებელი ერი და ამ დროს როგორც ცივილიზებული ადამიანის უფლებების დამცველი და არაფუნდამენტალისტური ერი, არაფრით არ ჩამოუვარდებით ბერძნებს. აი ეს უნდა ვანახოთ. ეს არის ჩვენი ამოცანა და ჩვენმა ამ ხელისუფლებამაც, მომავალმა ხელისუფლებამ ყველას უნდა ესმოდეს, რომ ეს ის სამუშაო, რომელსაც მუდმივად უნდა ვატარებდეთ ჩვენ, რომ მათ არ ქონდეთ შიში. და აი ეს იდიოტური წინადადებები, ბატონი ბოკერია რო გამოდის და შაობნელი ძალებზე ლაპარაკობს, აი მათ რო გაიგონ, რომ ჩვენ სულაც არა ვართ შაობნელი ძალები, არამედ ამავდროულად ეხა მართლმადებლური კუთხით თანამშრომლობა რუსეთთან უკამათოა, რომ აუცილებელია. ეს აქ ორი აზრი არ არის. აი მანდ არის სწორედ წინააღმდეგობა. ესე იგი პრობლემა რაშია? რუსეთი, საქართველო, ბელორუსი და უკრაინა, ანუ პოსტსაბჭოთა მართლმადიდებელი ქვეყნები, თვით მართლმადიდებლობა არის გამაერთიანებელი ფენომენი. მართლმადიდებელი რელიგია მათ მუდმივად უბიძგებს ერთიანობისაკენ. მე არ ვამბობ გუბერნიად ერთიანობას, არამედ ერთიანობას. გასაგებია. პოლიტიკური შეხედულებებით, ინტერესთა თანხმობით და ასე შემდეგ. აი ეს არის სწორედ იმ ძალებისათვის,
მე მესმის და გეთანხმებით რომ იქ ყველა ერთიან ჩამოყალიბებული აზრი არ არსებობს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ სერიოზული ძალებია, რომლებიც ამ მართლმადიდებლობას ებრძვიან, ებრძვიან იმ პოლიტიკურ შემადგენელს, რომელსაც ხედავენ მართლმადიდებლობაში და მართლმადიდებლობაში. არა, ეგ სწორია ვალერი, მაგრამ როგორ მომენტია? ბერძნული მართლმადიდებლური ეკლესია ისევე თანამშრომლობს რუსეთთან, როგორც ჩვენი, არანაკლები სიმჭიდროვით. ამავდროულად საბერძნეთი ევროკავშირის წევრია, ევროპის მნიშვნელოვანი და დასავლეთს არავითარი პრობლემა არ აქვს იქ. აი სწორედ ჩვენ ეს უნდა ვანახოთ. რუსეთს უშდება პრეტენზია თქვა ისეთი სიახლოვისა საბერძნეთთან და არც ბერძნებს. მაგას გეუბნები, ჩვენ ეს უნდა ვანახოთ დასავლეთს. ჩვენი ამოცანა ისაა, რომ ძალიან ბევრი სტერეოტიპი, რომელიც დასავლეთში არასწორადაა ფორმირებული, ჩვენ შევცვალოთ. ზოგი თავიდან იყო არასწორად ფორმირებული, ზოგი გაამძაფრა სააკაშვილის რეჟიმმა, ზოგი კიდე საერთოდ დაბადა ახალი. ეს ყველაფერი ჩვენ უნდა გამოვასწოროთ და შევცვალოთ. ჩვენ უნდა დავანახოთ მათ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვითანამშრომლოთ როგორც რუსულ მართლმადიდებლურ ეკლესიასთან, ასევე ბერძნულთან, სერბულთან და ნებისმიერ სხვასთან, და ეს არანაირად არ უშლის ხელს იმას, რომ ჩვენ ვიყოთ ჩვენი მენტალობით, ჩვენი აზროვნებით ევროპის უბრალო ნაწილი, კი არა, ღირსეული ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენი მენტალობა და კულტურა და აზროვნება არაფრით არ ჩამოუვარდება მათ და ბევრად უფრო ძველია ძალიან ბევრი ქვეყნისა. ორი მომენტი მგონია მე მნიშვნელოვანი აღსანიშნავი ამ თემასთან დაკავშირებით, რაზეც ამ საკითხებთან, რაზეც ახლა თქვენ მსჯელობდით, ბატონებო. ერთი არის ის, რომ უეჭველად ეს არის გამარეთიანებელი და ის მომენტი, რომელიც ჩვენ არ გაგვასხვავებს არამედ პირიქით ჩამოთვლილ ქვეყნებთან, მართლმადიდებელ ქვეყნებთან, მაგრამ ერთი რამ, რაც განასხვავებს ჩვენ ეკლესიას თუნდაც ბერძნული ან რუსული ეკლესიიდან, არის ის, რომ ჩვენ ეკლესიას ამ 20-ციოდე წლის განმავლობაში დამოუკიდებლობით დაუგროვდა საკმაოდ გამოცდილება და პრაქტიკა იმისა, რომ ის უეჭველად იყოს პროგრესული ნაბიჯების გადამდგმელი. მან ზეთ ნაბიჯები დააგროვა. ის მაგალითად დემოკრატიის მხარდამჭერი და დემოკრატიის დამცველი იყო სულ უკანასკნელ პერიოდში, აგერ ოქტომბერში. ჩვენ ყველანი ხედავდით, როგორ მიუძღოდნენ მრევლს და მისი ხმების დასაცავად ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლები, არა? მე არ მინდა მის თქვა, რომ რუსეთის ეკლესია ამის ჩამდენი არ არის, მაგრამ რუსეთის ეკლესიას უბრალოდ უკანასკნელ პერიოდში ესეთი რამ არ მიეცა, შეიძლება ესეც საშო. უმნიშვნელოვანეს ასამბობ ეხლა შენ, რომელსაც არავინ არ აკვირდება და ბევრს მე ვფიქრობ გააზრებულიც კი არა. 20 წლის განმავლობაში ყველაზე დემოკრატიული ინსტიტუტი სინამდვილეში საქართველოში სწორედ ეკლესია იყო. ყველა ხელისუფლებაზე დემოკრატიული იყო და ამის დანახვა სამწუხარო ძალიან ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს არ სურს. ბევრი ქართველიც კი ვერ ხედავს იმას, რომ ეკლესია სწორედ ყველაზე დემოკრატიული ინსტიტუტი იყო ამ 20 წლის განმავლობაში. და ბატონო დათო, მეორე ამბავი არ ესმის ეს დასავლეთს და სწორედ ეს უნდა აუხსნათ იმათ. რა თქმა უნდა, ეხა დასავლეთი იქნება, აღმოსავლეთ ჩრდილოეთი ფუნდამენტალიზმზე საკაფეს. ესკნელი, ეხა უნდა ხედავდეს ესეთ ლოგიკას, რომ ქვეყანაში სადაც 85% აცხადებს, რომ მე რელიგიური ვარ, მორწმუნე ვარ, ასეთ ქვეყანაში თუ შენ დემოკრატიის აშენება გინდა, ინსტიტუტს, რომელსაც ყველაზე დიდი დობით აღჭურვილი და 85% მისი მორწმუნეა კაცო და მისი მრევლია, იმას უნდა დაუპირისპირდე და ებრძოლო, თუ პირიქით იმასთან უნდა ითანამშრომლო, რათა ის ააშენო, რაც ჩვენ გინდა რა. იმის გარეშე ხომ ეს არ გამოდის? ეს ხო სრული სიგიჟეა რა, ესეთი ტაქტიკის ამორჩევა. ნუ ეხა ეხა ერთი მომენტი კიდე, რაც ერთი ზარის მიღებას მოასწრებით, ბატონო გია. კი, უეჭველად ერთი მომენტია, რომ რუსეთ ჩვენ ამბობდით, რომ თითქოს თქვა საბერძნეთს და არის ერთი რამ, რასაც დასავლეთში ხშირად ხდება, ეს არის კულტუროლოგიური მიდგომა პოლიტიკისადმი და ქვეყნებისადმი, რომლის უხეშად მსჯელობა ასეთნაირია. თუ ჩვენ ავიღებთ და მატერიალური კეთილდღეობის დონე შევატარებთ თქვათ მართლმადიდებელ ქვეყნებს, ქრისტიანულ ქვეყნებს შორის, ავიღოთ მართლმადიდებელ ქვეყნებს, შევადარებთ მათ კათოლიკურს და ამათ კიდე შევადარებთ პროტესტანტულს, ცხოვრების დონით და კეთილდღეობის დონით გამარო პროტესტანტული მეტია, შემდეგ მეორე ადგილზე კათოლიკურიაო, ასეთი მსჯელობას აქვს ადგილი, ვინმე მარი ფიქრობს, რომ მე ჩემი მსჯელობა და ლოგიკა, ხოლო ბოლო ადგილს დაიკავეს მართლმადიდებლურიო. რა შეასაქმეო? და აქედან კეთდება დასკვნა, ჩემი საზრით სრულიად უსაფუძვლო, რომ მართლმადიდებლური ღირებულებები და კულტურა თითქოს ხელს უშლის
ასე ვთქვათ, აი მატერიალურ კეთილდღეობისადმის სწრაფვას, მის დამკვიდრებას და თუნდაც იგივე დემოკრატიის ხარისხის, ისეთი ხარისხის დემოკრატიის მიღებას. ეხლა რაც შეეხება, ნუ ეხლა ეს მსჯელობა რო ძალიან ზედაპირული და წყალწყალა, ამაზე გადაცემის მოწყობა შეიძლება სხვა შორის, მე მგონი საკმაოდ აქტუალური გადაცემა გამო. მეორე თემაა, რომ ფუნდამენტალიზმის საფრთხეზე როცა ლაპარაკობენ, იგულისხმება, რომ რელიგია, ეკლესია პრეტენზია ჰქონდეს სამოქალაქო ხელისუფლების ხელში ჩაგდებაზე. არავითარი ამდაგვარი ნიშანი საქართველოს ეკლესიას არადროს არ გამოუვლინია. ეს ერთი. მეორეც ერთი. ჩვენ ყავს დემოკრატიული ქვეყნების მაგალითი, სადაც რელიგიას და ეკლესიას ძალიან დიდი ადგილი უკავია იმ სწორედ საერთო ხელისუფლებაში და პოლიტიკაში ამ ქვეყნების. ესეთია მაგალითად ბრიტანეთში, კაცო, ვისაც თუ ვინმე მარცხი შევახსენოთ, რომ ბრიტანეთში დედოფალი არის ეკლესიის მეთაურიც და ქვეყნის მეთაურიც. და არავის არ დაუთულია, როდისმე ბრიტანეთი რამე ფუნდამენტალისტური. კიდე ერთხელ გამიმეორეთ ეს ფრაზა, იმიტომ რომ შეიძლება ვერ გაიგონ. ბრიტანეთში პროტესტანტულ ეკლესიას არ ყავს პატრიარქი. როგორ ავთქვა პოპულარულად, პროტესტანტული ეკლესიის პატრიარქი თავად ინგლისის დედოფალია. ან ინგლისის მეფე, რომელიც პატრიარქის ანალოგია ასე. ხო, ასე ვთქვათ, ეკლესიას იქ პატრიარქი არ ყავს, ეკლესიის ხელმძღვანელი პატრიარქის ანალოგი არის დედოფალი ან მეფე ბრიტანეთის, რომელიც ამავდროულად სახელმწიფოს მეთაურიც არის. და არავინ არ ლაპარაკობს იქ რაღაცა არა დემოკრატიულობის ხარისხის დაბალი ბრიტანეთში და ასე შემდეგ. აი სწორედ ამაშია საკითხები, რომ ჩვენ ასეთ რაღაცებს არ ვითვალისწინებთ. ახლა ჩვენთან მონარქია კითხვა იყო, ჩამოყალიბდება თუ არა, მე მოკლედ ვაკითხოთ, რომ ეს მრავალი ათწლეულების საკითხია. ეს არაა საკითხი, რომელიც შეიძლება გადაიჭრას ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ აქ კიდე გენეოლოგიური თემებია. მე ახლა არ მინდა განზრახ ამაზე ღმად ვისაუბრო, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი კითხვა იყო, პარტიის წევრებს შეუძლიათ მოვიდნენ ყოველ დღე ჩვენს ოფისში მეორე სართულზე და შეგვიძლია რომ შევხვდეთ იქ ვისაუბროთ, ეს არ არის მარტივი თემა. მაგრამ ზოგადად მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვხედავთ, რომ დასავლეთში იმ პირობებში, როცა მეფე არის თან ეკლესიის ხელმძღვანელი, თან სახელმწიფოს ხელმძღვანელი, არავინ არ ლაპარაკობს ანტიდემოკრატიულობაზე. სხვანაირ პირობებშიც არავინ არ ლაპარაკობს იგივე საბერძნეთში, როცა არის მართლმადიდებლობა ანტიდემოკრატ. ანუ ყველა საკითხი დალაგებადია, ყველაფერი მიწოდების საკითხია, პროპაგანდის საკითხია, განმარტების საკითხია. ჩვენ უზარმაზარი სამუშაო უნდა შევასრულოთ იმისთვის, რომ ჩვენი თავის სწორედ წარმოუდგინოთ დასავლურ პარტნიორ ქვეყნებს, დასავლეთ პარტნიორ ქვეყნებს, ეს ერთი. და იქ ყველანაირად ჩვენ მდგომარეობა გავაუმჯობესოთ და მეორე, ახლა რუსები ბევრად უკეთესად გვიცნობენ, მრავალსაუკუნიანი ურთიერთობაა, მაგრამ აქაც ჩვენი თავი ისე უნდა წარვადგინოთ, რომ რუსეთისგან ის მივიღოთ პირველ რიგში, რაც ჩვენ გვინდა. კვლავ ვამბობ, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ჩვენი ქართული ინტერესების დაცვა ყველგან, ვაშინგტონში, ბრიუსელში, მოსკოვში, სტამბოლში, ყველა ხერხი, ყველა ღონე და თბილისში და თბილისში ყველა ხერხი, ყველა ღონე უნდა გამოვიყენოთ ამისთვის, რომ ეს გავაკეთოთ. დიდი სიბზნე, დიდი სიფთხილე, დიდი სიმშვიდე. კვლავ მინდა რომ ყველას უთხრა, ჩვენს შვილიშვილებს თავარი პრეტენზია ჩვენთან ექნება სწორედ ის, ჩვენი ქვეყანა როგორ შეუნარჩუნეთ ჩვენ მათ. და ამისთვის უნდა გავიგოთ, რომ უდიდესი პასუხისგებლობაა ჩვენზე, რომ აი ეს საკითხები მოვაგვაროთ. ეს არის მთავარი და ამისთვის უნდა ვიღვაცოთ. ყველაფერი დანარჩენი მეორე პლანისა. არა მარტო შვილიშვილებთან გვაქვს ეს პასუხისგებლობა, გვაკისრია, არამედ ჩვენ წინაპრებთან, რომლებსაც უდიდესი შემართების, ბრძოლის, თავდადების ფასად მოგვიტანეს ეს საქართველო. და ჩვენ თუ ახ ამას გავანიავებთ და იმაზე უარეს დავმართებთ კიდე, რაც უკვე დაემართა, არანაირად არ გვექნება უფლება, რომ ქართველებად ვიცოდოთ და საერთოდ ან წინაპრებს შევხვდეთ იმ ქვეყანაში, იმ სოფელში, ან ჩვენ შვილიშვილებს დავუტოვოთ. მაშტაბ მოვლობასთან ვიყოთ. მოკლედ ასეთი გამოვიდა დღევანდელი პოლიტიკური ღამე, მე მგონი რომ ჩვენი დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით მარზანებისათვის. მადლობთ თქვენ. დიდი მადლობა ბატონო გია. დიდი მადლობა ბატონებო, შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს და მაყურებელებს. დიდი პატივისცემით მე მშვიდობებით მსმენელს, მაგრამ ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა მოუწოდოთ მსმენელებს, რომ შემდეგ გადაცემებში კონსტრუქციული წინადადებები გამოსავალი, კონსტრუქციული წინადადება, ვიმსჯელო წინადადებებზე კონსტრუქციულად. დიდი მადლობა ყველას, ბატონი თარხან მოურავი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერი, იყო ჩვენი სტუმარი, ხოლო გადაცემა მიყვა და ჩვენ ბატონ
კვარაცხელიას და ბატონ არეშიძეს. კარგად ძანდებოდეთ. მადლობა მონაწილეობისათვის. მომავალ კვირას ისევ შევხვდებით ერთმანეთს.